1802 წლის აპრილში, გარსევან ჭავჭავაძისა და სხვა ქართველ დიდებულთა ღალატის წყალობით, რუსეთის იმპერიამ დაიპყრო აღმოსავლეთ საქართველო. 1811 წელს კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე რუსეთში გადაასახლეს და საბოლოოდ გაუქმდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიაც. 1812-13 წლებში რუსეთი დაპყრობით ომებს აწარმოებდა ამიერკავკასიაში, ებრძოდა ირან-ოსმალეთსაც და ომის მთელი სიმძიმე ქართველი გლეხობის სურგზე გადადიოდა. მართლმადიდებელი რუსები კი ნაცვლად იმისა, რომ შეშველებოდნენ ერთმორწმუნე ქართველებს, ანგრევდნენ ტაძრებს, ვილწავდნენ ხატებს, აუპატიურებდნენ ქალებს, კრძალავდნენ ქართულ ენას. 1812 წელს კავკასიის მთავარმართებლად დაინიშნა გენერალი პაულიჩი. პაულიჩს გვერდში ედგნენ მოღალატე ქართველები, ალექსანდრე ჭავჭავაძე, პოეტი, ვახტანგ დიმიტრი და ყაფლა ნორბელიანები, კონსტანტინე ბაგრატიონ მუხრან-ბატონი, ეგზარქოსი ვარლამ ერისთავი, ბოდბელი მიტროპოლიტი იოანე მაყაშვილი, კარის წინამძღვარი ელეფთერ ზუკაკიშვილი, ტუსიშვილები, ანდრონიკაშვილები, ქართლის თავადების დიდი ნაწილი და სხვა შიდა გამცემნი. პაულიჩიმ ეგზეკუცია ჩააყენა თიანეთში. 1812 წლის 31 იანვარს რუსმა ოფიცრებმა ერთ-ერთ ოჯახში ორსული ქალი გააუპატიურეს და შემდეგ საშოში ძაბრით ღვინო ჩაასხეს. პარალელურად რამდენიმე თიანეთელი მამაკაცი შეიპყრეს და დაასაჭურისეს. საპასუხოდ იფეთქა აჯანყებამ, რომელმაც მთელი კახეთი და თუშფშავ ხევსურეთი მოიცვა. კახელებმა თიანეთში 150 რუსი ჯარისკაცი ჩახოცეს და მატაანში ჩავიდნენ. მათ მხარი აუბეს არაგველებმა და ფშაველებმა, რომელნიც ანანურსა და ფასანაურში მდგარ რუსულ რაზმებს დაეცნენ. საქართველოს სამხედრო გზა დაიკეტა. ამის პარალელურად ბრძოლები მიდიოდა კახეთში. მატაანში თიანეთელებს ახმეტელები შეუერთდნენ და მათ ერთიანი ძალისხმევით აიღეს თელავი, სადაც მეფედ გამოაცხადეს გიორგი მეცამეტეს შვილიშვილი, გრიგოლ იოანესზე ბაგრატიონი. მეფედ გამოცხადებულ გრიგოლს მხარი აუბეს ქიზიყელებმაც, რომლებმაც სვიმონ ბებურიშვილის სარდლობით 6 თებერვალს რუსები განდევნეს სიღნაღიდან, ანაგიდან, ბოდბისხევიდან, კაკაბეთიდან და მანავიდან. კახელებმა საგარეჯოსკენ ილაშქრეს, დაამარცხეს გენერალი პორტნეიგინი, გაათავისუფლეს საგარეჯო, გაიმარჯვეს ხაშბთან ბრძოლაში, სამებაში ავიდნენ და გომბორის გზა ჩაკეტეს. კახეთი გათავისუფდა რუსეთის ბატონობისაგან. რუსეთისაგან ამიერკავკასიის გათავისუფლება გარდაუვალი იყო, მაგრამ რუსულ ჩინმედლებს, ჯამაგირსა და მამულებს დახარბებული ქართლის თავადები იარაღით ხელში დაუდგნენ მტერს, გენერალ პაულიჩს. მოულოდნელად თავს დაესხნენ ხაშმს, სადაც აკვანში ჩახოცეს 100 ჩვილი. მოღალატეთა ხელშეწყობით პაულიჩი მაიღო პატარძეული, საგარეჯო და კაკაბეთი. მტერთან შესაბმელად გამოეშურა კახეთის მხედრობა, რომელთა უდიდესი ნაწილი გლეხობა იყო. გადამწყვეტი ბრძოლა მოხდა 1 მარტს. ალექსანდრე ჭავჭავაძე მძიმედ დაიჭრა. ჩუმლაყთან ბრძოლები 10 მარტამდე გაგრძელდა. ბოლო ორდღიანი სისხლის მღვრელი ბრძოლები რუსთა მარცხით დასრულდა. პაულიჩმა ზავი ითხოვა. სანაცვლოდ კი 1783 წლის ტრაქტატის პირობით ბაგრატიონთა მეფობის აღდგენა აღუთქვა ქართველებს. ზავი დაიდო. რუსებმა დრო მოიგეს. დარეალი გახსნეს. დამატებითი ძალები მიიღეს. პაულიჩი ტიშჩევით შესცვალეს და ხელახლა შეეცადნენ კახეთის დამონებას. აპრილ-მაისში ხელმეორედ აჯანყდა კახეთის სოფლები. ამჯერად რაფიელ ერისთავის, იოანე ჯორჯაძის, ნინია ანდრონიკაშვილისა და ომან მაყაშვილის მეთაურობით. მათ მიემხრო დიდოეთიცა და ანწუხიც. აჯანყებულებმა ამჯერად მეფედ ერევანს მყოფი ერეკლეს ვაჟი ალექსანდრე ბატონიშვილი მიიწვიეს. სანამ ალექსანდრე საქართველოში ჩამოვიდოდა, რუსებმა ორი მიმართულებით შეუტიეს კახეთს. გენერალმა სტალმა გურჯაან ქიზიყის გზით, ხოლო დიმიტრი ორბელიანმა გომბორის გზით. ისინი 9 მაისს თელავში შეერთდნენ. თავადები მოისყიდეს და ამბოხება დროებით ჩაახშეს. 1812 წლის ზაფხულში რუსეთში ნაპოლეონ ბონაპარტი შეიჭრა. ნაპოლეონმა იმარჯვა სმოლენსკთან, ბოროდინოსთან და სექტემბრის დასაწყისში აიღო მოსკოვი. 1 სექტემბერს ალექსანდრე ბატონიშვილი ასკაციანი რაზმით თრიალეთ კოწახურას გავლით თიანეთში შემოვიდა. შემოკრიბა თუშფშავ ხევსურნი, თიულ მოხევენი, დაღესტნელნი, თადია ჩოლოყაშვილის რაზმით თბილის კახეთის გზა გადაკეტა. ომან ჩოლოყაშვილის მხედრობით კი გომბორ თელავის მიმართულებით კონტროლი დაიწყო.
გორჯასპი ნაცვლიშვილმა და პაპუ აბელიშვილმა არაგვისპირელებთან ერთად რუსეთ-საქართველოს სამხედრო გზა გადაკეტეს. თვენახევარი სისხლის მღვრელი ბრძოლები მიმდინარეობდა ყვარელთან, შილდასთან, ველიციხესთან, ფაფარანის ველზე და ნუკრიანში. გადამწყვეტ წარმატებას ვერც ერთი მხარე ვერ აღწევდა. ქართლის თავადობა კვლავაც რუსეთის მონამორჩილი იყო. 26 ნოემბერს მანავთან უკანასკნელი ბრძოლა გაიმართა. რუსი სარდალი სიმონოვიჩი უეჭველი განადგურდებოდა, მაგრამ ისევ და ისევ ღალატი. დამარცხდა საქართველო. ერთგულმა ლეკებმა, ფშაველებმა და ხევსურებმა ალექსანდრე შატილში აიყვანეს. 1813 წლის მაისის ბოლომდე ვერაფერი მოუხერხეს შატილს და ალექსანდრეს რუსებმა. 33 დღე იგერიებდნენ რუსეთის არმიის იერიშებს გმირი შატილელები. 700 ხევსური დაიღუპა. მიწასთან გასწორდა შატილი. მაინც სარდანებდნენ. 3 ივლისს რუსების ალყა გაარღვიეს გმირმა ხევსურებმა და კავკასიის მთებს მიაშურეს. 1812-13 წლებში რუსულმა არმიამ დააჩოქა ევროპა, ირანი, ოსმალეთი, ქედში გატეხა ნაპოლეონ ბონაპარტი, მაგრამ ვერ დაიმორჩილა და ქედი ვერ მოახრევინა ქართველ გმირებს.